شاد غمشي له بس ما قبر بقى شو أقول خد شو أقول دي لك كندت ما قبر بقى تان قفر بلي وات قاعد ستيت خوتاس قاعد صوت روف تكي قاعد تماشي بامك تبا متكي خوتاس قاعد ممتزة او تلبلت قاعد تماشي قاعد ويتزيري نجم ملغلس بلندري ველოდები 24-ში. შეიძლება ცოტა ადრე მომივიდეს, მაგრამ ტყუილი რო არ გამომივიდეს, მაგ კიდე ვამბობ ამ თარიღს, 24 რიცხვს. ესე იგი 24-ში მომივა თუ არა. უფრო ადრეც თუ მომივიდა, უფრო ადრეც ჩავწერ ვიდეოს და იმ დღესვე გავათამაშებ. ესე იგი მოვაწყობ თითქმის ისეთივე გათამაშებას, როგორიც ქალბატონმა ნანამ გააკეთა, იმიტომ რომ სხვა რავიც მე ვერაფერი ვერ მომიფიქრე და იყოს ეგეთი. რა უჭერს? ძალიან ადვილი იქნება თან მინიშნებასაც დაგიდებთ სწორი პასუხის. რო ძალიან არ გაწვალოთ. მოკლედ იქნება აი ეგრე. ამის თქმა მინდოდა სხვა არაფრის. ხოლო 1000 გამომწერის მე გითხარით კიდევ მექნება გათამაშება მეთქი, მაგრამ ჯერ ვერ მომიფიქრებია, რას გავათამაშებ. თან ტყუილიც არ მინდა რომ გამომივიდეს, ასე რომ ამას მოვიტოვებ ჯერჯერობით. და როცა ვიქნებით 1000-ნი, მაგის მერე გადავწყვიტავ და აი ამისა მიხედვით. მოკლედ სულ ეს იყო, ეხლა ამის თქვა მინდა და იმედია არ მიწყენთ რომ 24-მდე გაიწელება ეს დრო. მოკლედ ეხა დროებით მე ამით გემშვიდობებით. მიყვარხართ ყველანი, გულს მიხარებთ, მითხობთ ძალიან თქვენი თბილი და ესეთი თბილი კომენტარებით, კეთილი სურვილებით და რა ვიცი, ძალიან რომ აფასებთ და თბილ სიტყვებს რომ არისურებთ ჩემი მართლა. რა არის მაგა? კარგი, ისიქ თავისთვის არის გართული, მე მეგონა ჩემზე ლაპარაკობ და აბა დროებით.